დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენთან სტუდიაში იმყოფება ზემო ბეთლემის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ზურაბ მჭედლიშვილი. დაგულოცეთ მამა. დაგულოცეთ დილამშვიდობის მადლობა. მამა ზურაბ, ჩვენ დიდი მარხვის მესამე კვირას აღნიშნავთ ჯვრის თაყვანისცემის დღესასწაულს, რო შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რაში მდგომარეობს ამ დღესასწაულის არსი. და მოძრავია როგორც ვთქვით, ყოველ დიდი მარხვის მესამე კვირა და ამაზეც თურათან. მე უბრალოდ ამ პერიოდში, როდესაც მარხვა იწყება, ადამიანები ეს მარხვა მძიმე მარხვა არის, გარკვეულწილად სულიერად გაძლიერება ჭირდება ადამიანს რაღაც პერიოდის მერე და ამიტომ ჯვრის თაყვანისცემაც მესამე კვირას ამიტომ არის დადგენილი, რომ ადამიანები უფრო მეტად სულიერად გაძლიერდნენ, რადგან ჯვარი არსობრივად არის ქრისტიანისთვის იარაღი, რომელიც არის მისი დამხმარე სულიერებაში, ბრძოლაში, სულიერ ბრძოლაში და გარკვეულწილად ასევე შემოტევაში და ეშმაკისგან შემოტევაში, შემოტევის დროს დაცვაში, გამდაცვით, ვიცავს ის. ამიტომ სწორედ ეკლესია გამოაბრძანებს ამ პერიოდში მესამე კვირას ჯვარს და თაყვანისცემა ხდება ჯვრის მიმართ, პატივისცემა და ამავდროულად ყველა ქრისტიანს ახსენებს ამ მარხვის პერიოდში, რომ სწორედ ჯვარზე მოხდა ცოდვის დასრულება, ესე იგი დამსჯვალვა, და რომ მაცხოვარმა სწორედ ჯვრის მეშვეობით გამოიხსნა ადამიანი. და ის მივდივართ იმ მდგომარეობისკენ, იმ პერიოდისკენ, როდესაც ავდგომა მოყვება, ამიტომ ავდგომის დღესასწაულისკენ მივდივართ. ამიტომ შეხსენებაც არის ეს ადამიანებისთვის და ამავდროულად მათთვის ეს გარკვეულწილად სულიერი გაძლიერების საფუძველია, შესაძლებლობაც არის. ჯვარი ზოგადად ქრისტიანობაში არის ყველაფერი. ჯვარი არის როგორც დაცვა, ისე საშუალება მადლის მიღებისა. არც ერთი მსახურება არ არის, სადაც ჯვრის გამოყენება არ ხდება. რომელ მსახურებასაც არ უნდა ატარებდეს მოძღვარი, ყველგან გამოიყენება ჯვრის დასახვა. ჯვრის დასახვის გარეშე არაფერი არ ახსურდება, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ტრადიცია, ეს არის პირდაპირ ძალა, როდესაც ჯვრის მეშვეობით ადამიანს აძლიერებ, განწმენს ადამიანს და ზოგადად ყველაფერს განწმენს. თვითონ ავიღოთ უკვე ჯვარგუმბათოვანი ტაძრები, თმასაც ჯვარის ფორმა აქვს, რო შევხედოთ და როდესაც ადამიანი ტაძარში დგას, ფაქტიურად ჯვრის სივრცეში დგას ის და ესეც მადლმოსილების, მფარველობის განმასახიერებელი არის, დაცულობის განმასახიერებელი არის და ამავდროულად ის არსებითად კიდევაც მადლის ქვეშ არის და დაცულიც არის. ამიტომ ჯვარი არის, როგორც ვთქვით, ყველაფერი ქრისტიანისთვის და აი ამ პერიოდში ჩვენ თვითონ ვინც მარხულობთ, ყველასთვის საჭირო არის, რომ მივიახლოთ მას, მივიდეთ, მოწიწებით მასთან და მივიღოთ ის მადლი, რაც მისი მეშვეობით შეგვიძლია ავიღოთ. მაცხოვრის განკაცების შემდგომ, აი როდესაც ჯვარც მასთან მიყავთ მაცხოვარი, ჯვარი ადრე ჩვეულებრივად ერთ-ერთი სასჯელი იყო, ერთ-ერთი ყველაზე უფრო უმძიმესი სამარცხვინო და მძიმე სასჯელი იყო, დამამცირებელი და მძიმე სასჯელი იყო. და უფლის მოქმედება ყოველთვის ასე არის, რომ რაც არ უნდა უარყოფითი რამ იყოს, ყველაფერს შენ სასიკეთოდ აქცევს. და ამიტომ აი მაცხოვრის ჯვარზე გაკვრის შემდგომ უკვე ჯვარს სულ სხვა დატვირთვა აქვს, სხვა მნიშვნელობა აქვს. ამიტომ არის, რომ ძალიან ბევრი მამა პირდაპირ მოითხოვს, რომ ჯვარი უნდა იყოს გამოსახული ყველაფერზე, ჯვარს უნდა ვსახავდეთ ჭამის დროს, წყლის დალევის დროს, თქვა სახლში შესვლის დროს, გამოსვლის დროს, მოცვის დაწყების დროს, დამთავრების დროს, ყოველთვის საჭირო არის, რომ ჯვარს ვსახავდეთ, იმიტომ რომ ეს როგორც თქვი არის დაცვა ჩვენი და ამავდროულად ეს არის ძალა, ეს არის ამავდროულად დამთგუნველი ძალა ეშმაკებისა. ეს პირდაპირ არის მითითებული, რომ ძრწიან მის წინაშე ეშმაკები და ასევე უარყოფითად განწყობილი
ადამიანებიც რომ ნახოთ ჯურისტებად განსაკუთრებულად უარყოფით დამოკიდებულებას ავლენენ ხოლმე. Როდესაც ადამიანი ქრისტიანობის მიმართ არის უარყოფითად განწყობილი, ჯურის მიმართ განსაკუთრებულად გამოხატავენ ხანდახან რაღაცადასნე დამამცირებელ თითქოს შეურაცხყოფელ აზრებს გამოთქვავენ და შეიძლება ფიზიკურადაც შეეხონ და ცადორ მოანგრიონის. და პირჯვრის გამოსახვაც მამოვესაც ნიშნავს საკუთარ ჯურის აღშტოს, ხო? დიახ, თავისთავად პირჯვრის გამოსახვაც სწორედ აქედან იღებს სათავეს. ძველ პერიოდშივე ჩანს, რომ მამები პირჯვარს გამოისახავდნენ. ზოგიერთ ამოტეფრულიც კი ჰქონდათ ჯვარი და ეს ატარებდნენ. ეს არის დაცვა. ეს არის დაცვა ეშმაკისგან, დაცვა უარყოფითი ძალისგან. ამავდროულად ეს არის მადლის მიღების საშუალება, რადგან ჯვრის მეშვეობით უსწრებით მოხდა ეშმაკის წარმოტყევა და ჯოჯოხეთის დათრგუნვა. მეორედ მოსვლის ჟამსაც პირდაპირ არის გადმოცემული, რომ ჯვრის გამოცხადება იქნება, ჯვრის სამყაროზე ჯვარი უნდა გამოჩნდეს. ესეც იმაზე მეტყველებს, რომ სწორედ გამოხსნა ჯვრის მეშვეობით მოხდა და ისევ ასეც გაგრძელდება. ეს როგორც არის ნათქვამი, რომ სამყაროზე მთლიანად გამოჩნდება ჯვარი მეორედ მოსვლის ჟამს, ის მთლიანად კოსმოს მოიცავს, აი ასე არის გადმოცემული და შემდგომ დაიწყება უკვე მეორედ მოსვლის ჟამის აღსრულება. ასე რომ აი ჯვარი ჩვენთვის ყველაფერია, ქრისტიანთვის არის ყველაფერი ჯვარი. ამიტომ ეკლესიაც ადგენს აი ამ პერიოდში, რომ ჯვრის მიმართ გამოხატოს ქრისტიანმა თაყვანისცემა და ამავდროულად გაძლიერდეს სულიერად ამ მარხვაში. რომ ეს მარხვა სიკეთით, სიმშვიდით, მადლმოსილებით მივყაროთ ბოლომდე, რომ მივიღოთ კიდევაც შემდგომში ის სიხარული, რაც ავდგომ ჯვარც მას კეთწუხარება, მაგრამ ამის შემდგომ უკვე ავდგომა არის და ჩვენთვის ეს არის ძალიან დიდი შვება და სიხარული. მაგრამ აღნიშნეთ, ჯვარი ეს არის რაღაც შემწეობის, რაღაც გაძლიერების მთავარი არის ქრისტიანის განსაკუთრებით მარხვაში დადგენილია. თან ესეც ხდება, რომ მესამე კვირა ფაქტობრივად ეს შუა ნაწილი როგორც კვირიანე და შეიძლება თუ შეიძლება ითქვას, რომ მისცაც არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც არის დადგენილი შუა პერიოდში, შეიძლება დაუძრულდეს ასოცილის ადამიანის მარხვაში ბრძოლები ქონდა, ჯვარმა კიდევ ერთხელ გააძლიეროს და დაიშთან კურთხევა ჯვრის თაყვანისცემით რაღაც ახალი ძალებით განაგდოს მარხვა. დიახ, სწორედ მაგიტომ არის, რომ აი როგორც აღვნიშნეთ, რომ ჯვარი ყველა მიმართულებით ადამიანის გამაძლიერებელი არის. აი ამ მარხვაშიც სწორედ ასე არის, რომ ვინც ვისაც უმარხულია და ვინც იცის, მარხვა რაღაც გარკვეულ პერიოდში ადამიანის გადაღლაცხდება, რაღაც გარკვეულ და სულიერ შებრძოლებებიც არის და ამიტომ რომ მოხდეს ამ და ჩვენი გაძლიერება, სწორედ ამიტომ ხდება ჯვარზე თაყვანისცემა, ჯვრის გამოგზანება, მისი ძალმოსილების მიღება, რომ ადამიანმა ისევ შეძლოს და გააგრძელოს მარხვა. ბოლომდე მიიყვანოს ეს მარხვა, რათა იმ სიხარულსაც, დიდი სიხარულით, ეს სიხარული, რაც არის ავდგომის მიერ მოტანილი, ესეც შვებით, სიყვარულით, მადლიერებით მიიღოს. ჯვარი ყველა პერიოდში, ქრისტიანობის პერიოდში, ყველა ადამიანისთვის არის, აი როგორც თქვით, ძალის მომცემი. აი თქვათ, იყო პერიოდები, როდესაც ადამიანებს თქვათ აღარ შეეძლოთ, აი ბევრი ისტორიის, კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში ძალიან ბევრი შემთხვევა არის, როდესაც ადამიანებს ძალიან დიდი განსაცდელი ეწოდათ, ძალიან დიდი განსაცდელი წინ დგებოდნენ და თუმცა აი ჯვრის მეშვეობით, აი გამობრძანების მეშვეობით, ასევე არის თქვათ, ასევე ჯვრის აღმართვის დღესასწაულიც არის, როდესაც გამოაბრძანეს ჯვარი, როდესაც პოვნა მოხდა მაცხოვრის ჯვრისა, აღმართვა მოხდა, რითაც ფაქტიურად თქვა 300 წლის მერე მოხდა მისი აღმართვა და გამარჯვების მიზნად, რომ აი ისევ ადამიანები დაუბრუნდნენ მაშინ, ესე იგი მიხვდნენ, რომ უნდა მისულიყვნენ ჯვართან, მოძებნეს ის, აღმართეს და შეუდგნენ ისევ ქრისტეს გზას. თუმცა იმ პერიოდში მანამდე იყო სასწაული ბრძოლა ქრისტიანობის მიმართ, ძალიან დიდი ბრძოლა იყო, დევნა იყო, მაგრამ აი სწორედ ისევ ჯვრის მეშვეობით მოხდა ამ ყველაფრის და გვირგვინება. ეს არის გვირგვინი, ყველაფერზე ქრისტიანობის გვირგვინი არის ჯვარი. და შემდგომშიც ძალიან ბევრჯერ იყო, როდესაც ჯვრის მეშვეობით ხდებოდა ძლევა. ასევე კონსტანტინე მეფესაც სწორედ გამოცხადება ჰქონდა, რომ ჯვრისა და
ხმა, რომ ამიცლი, ესე იგი, ჯურის მეშვეობით შეიძლებოდა რომ დაეძლია, რის შემდგომაც მან მოახერხა ბრძოლების მოგება. ასე არის, რომ ჩვენს ცხოვრებაში ძალიან ბევრი არის ქრისტიანი, ჩვენ ქართულ საქართველოს ეკლესიის ცხოვრებაში, ქართველი არის ცხოვრებაში ძალიან ბევრჯერ არის ჯურის მიერ დიდი ბრძოლების მოგება. ყოველთვის ბრძოლის წინ ყოველთვის მიბრძანდებოდა, მიაბრძანებდნენ ჯვარს, რაც იმის მაჩვენებელი იყო, შემოსვრა მომხდარიყო ბოროტი ძალისა, რათა ადვილად მომხდარიყო ბრძოლის მოგება და ამავდროულად ადამიანების გაძლიერება, სულიერი სიძლიერე. და ეს ვინც სულიერად ცხოვრობს, ვინც ეკლესიური არის, მან იცის, ვთქვათ, რამხელად ძალას ატარებს ჯვარი, როდესაც მისდამი სწორი დამოკიდებულება არის არწმუნებს. თუნდაც აი პირჯვარი რო ვახსენეთ, ესეც დღევანდელ დღესაც და ადრეც არ არის ადამიანი, რომელიც ვთქვათ რაღაცას იწყებდეს და პირჯვარს არ იწერდეს, იმიტომ რომ იცის, რომ ის მისი შემწე არის. ფაქტიურად სასოებას ავლენა ამით და პირდაპირ უფლის მიმართ უფალს ავედრებს შენ თავს, რომ ესა თუ ის საქმე სწორად წარიმართოს, ან სულიერად გაგაძლიეროს, თუ კი განსაცდელში ხარ. ამიტომ ჯვარი არის უდიდესი ძალა. ამხრივ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი ეკითხოს გულზე ჯვარი და ჯვარი ატარებს. რა თქმა უნდა, ნაკლები დროს, როცა ადამიანი ნეთლება, მას ჯვარიც შეიძლება. და ბოდიშს გეხეთ, კიდევ ერთი მინდა აღნიშნოთ, ქუჩებშიც ბოლო წლების განმავლობაში ჯვრები აღიმართ, ალბათ შენიშნავდა საზოგადოება. აი ამის მნიშვნელობაზეც. ადრე რეგიონებში შეიძლება. ადრე იყო სტელები, იყო მიზანმიმართულად დადგინებული ადგილებში. ჯურის სტელები, სადაც ხდებოდა პარაკლისების და პანაშვიდების გადახდა ეს ადრე პერიოდში. და ეხლა დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი ჯვარი აღიმართა, კარგიც არის ეს, იმიტომ რომ ადამიანებს ყოველ წუთში ახსენებს ჯვარი, თუ რა მოხდა დედამიწაზე, როგორ მოხდა ადამიანის გამოხდა ცოდვისგან, რომ დააფიქროს ადამიანი ამ ყოფით ცხოვრებაში, ადამიანი ძალიან ბევრ რამეში არის ჩართული, რის გამოც შეიძლება სარწმუნოება, ის ცხოვრება, რაც ქრისტიანობა როგორც უნდა იცხოვროს ქრისტიანმა, აღარ ახსოვს და ეს შემახსენებელიც არის მასთვის. ასევე ჯვრის ტარებაც აუცილებელი არის, რომ ჯვარს ატარებდეს ადამიანი. ახლა არის ხანდახან დამოკიდებულება დღევანდელ დღეს, რომ რაღაც უფრო ძვირფასი ჯვრების ტარებას ითხოვს ხალხი, მაგრამ არ უნდა მოხდეს დაკარგვა იმის მნიშვნელობა ჯვრისა. ეს იქნება უბრალო თუ იქნება ძვირფასი, მთავარი არის, რომ ჯვარს რა მადლიც ახლავს, ის არის მნიშვნელოვანი. შემდგომ არის უკვე, თქვაც, ძვირფასია თუ არა, სამკაულის სახით არ უნდა ატარებდეს ადამიანი ჯვარს. როგორც აქსესუარი, რა თქმა უნდა. არამედ უნდა ატარებდეს, როგორც მადლმოსილი. და იარაღი ქრისტიანი. ამ პრობლემას ნახლობებით დაწყლებით. განსხვავებაზე ისაუბრეთ, ხო? ასე ერთი დეტალიც, რომელიც შეიძლება განმარტებას მაინც საჭიროებდეს, იმიტომ რომ შეიძლება ნაკლებად მოწმის კითხვა კონდეს. ჩვენ ასე ვიცით, წმინდა ენოს ჯვარი, ჩვენი ეკლესიის დიდი სიწმინდე, ჩვენი განმანათლებლის ჯვარი, ხო? ფუნქციურად თუ აქ რამე განსხვავება, ესეც ჩვეულებრივი ჯვარია, ხო? უბრალოდ წმინდა ენოს ჯვარს ვეძახით, მაგრამ ესეც იარაღია, ერთით შემოგზანდა წმინდა ენო და შეიძლება ეთქვეს მოაქცია, ხო? დიახ, სწორედ ეს არის, რომ ეცანოს თქვით, რომ ჩვენ ერის ისტორიაში ბევრჯერ ფიგურირებს ჯვარი, ეს მოქცევაც წმინდა ნინოს მიერ შემოსვლაც, ჯვრის გადაცემაც დედაღთიშობლის მიერ წმინდა ნინოსადმი და დავალებაც, რომ მას უნდა მოექცია ქრისტიანებმა, სწორედ მისი მეშვეობით, მისი ძალმოსილებით ახდენს წმინდა ენო სასწაულებს. წმინდა ენო იმდენად არ ქადაგებდა, რამდენადაც სასწაულებს ახდენდა. და ეს სასწაულები ყოველთვის ქრისტეს მიერ და ჯვრის მეშვეობით ხორციელდებოდა. ასე რომ ეს ჯვარი, აი როგორც თქვით, არის უძლეველი ძალა, ეს არის იარაღი ქრისტიანული, ქრისტიანის გააჩნია როგორი დამოკიდებულება მის მიმართ. და ვთქვათ, რომ თუნდაც რო ავიღოთ წმინდა ენოს შემოსვლით, პირდაპირ აჩვენებს, რომ აი ქართული ხალხის მიმართ უფლის შემოსვლას, უფლის შემოგზანებას, აი ჯვრის მეშვეობით, თუნდაც სუსტი ქალბატონი შემოვიდა, ასაკითაც ახალგაზრდა იყო, პატარა იყო, მაგრამ იმ ხელა ძალმოსილება შემოყვა, რომ ფაქტიურად მთლიანად მთელი საქართველოს მოქცევა მოახერხა მან. როდესაც საქართველოში შეიძლება იყო ქრისტიანობა გავრცელებული და ის როგორც ვთქვათ რომის იმპერიაში იყო უფრო დათრგუნული, მაგრამ
ამავდროულად საქართველოში იყო თავისი ქონდა თავისი რელიგია, ქონდა თავისი სწავლება, ტრადიცია და აი ამ პატარა პერიოდში ასეთ ახალგაზრდა ადამიანმა შეძლო მთლიანად შეეცვალა ყველაფერი. მთლიანად გარდატეხა მოხდა ქართველი ხალხისა. სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა და ამის შემდგომ უკვე ქართველი ერის ცნობიერება, მისი კულტურა, მისი დამოკიდებულება, ისტორია მთლიანად ქრისტიანობასთან არის დაკავშირებული. მთლიანად შეცვალა ქართველთა ცნობიერება. აქაც ჩანს, რომ ეს არის ძალიან დიდი ძალა, მადლმოსილება და მფარველობა არის. ამის შემდგომ ქართველ ხალხს ძალიან ბევრი ბრძოლა აქვს გადატანილი და ძალიან ბევრჯერ მომხდარა ჯვრის გამოცხადებით, ჯვრის მფარველობით ქართველი ერის გადარჩენა. დღევანდელ დღესაც საქართველო წელხვედრი არის დედაღვთისმშობლისა და ამ წელხვედრობა იმასაც ნიშნავს, რომ ისევ წმინდა ენოს მეშვეობით მოხდა ჩვენი მოქცევა, უბრალოდ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. ისევ მის მადმოსილების ქვეშ ვართ ჩვენ, როდესაც წმინდანი ისე დიდი წმინდანი, რომელიც ერის შემოყავს ქრისტიანობაში, მოაქცევს ის მისი მოქმედება აღარ ჩერდება და ამდენ დღესაც სასწაულმოქმედა, სასწაულებრივად მოქმედებს ჩვენზე. ანდა წმინდანინო დღევანდელ დღესაც შეეწევა ადამიანს და ადამიანებს ქართველებს ამავდროულად ჯვრის მეშვეობით, მისი ლოცვით, მისი ძალმოსილებით. ასე რომ აი ყველა ადამიანი დღევანდელ დღესაც უნდა იყოს სასწაულებელი ჯვარზე. ჩვენი ხსნა, ჩვენი გადარჩენა დღევანდელ დღესაც არის ისევ ქრისტიანობა და ჯვარი. მისი მეშვეობით უნდა მოხდეს ჩვენი დაცვა, როგორც გარემტრებისგან, ისე სულიერად შინაგანი ბრძოლისა და ისე სულიერი მტრისგან, რისი მეშვეობითაც უნდა მოხდეს დაცვა. აი ხშირად არის ხოლმე, რომ თქვათ, აი ნებისმიერ, როგორც აღნიშნეთ, ნებისმიერ საიდუმლოს, როდესაც აღასრულებს მოძღვარი, ყველგან ხდება ჯვრის გამოყენება. აი თუნდაც წყლის კურთხევა რო ავიღოთ. დიახ, წყლის კურთხევას როდესაც ატარებს მოძღვარი, აუცილებლად ჯვარს უშვებს ბოლოს წყალში, რომ ეს დამთრგუნველი მომოკტინებელი უნდა იყოს მასში, როგორც სულიერი ბოროტის შთასვლისა, მის გამომძევებელი, ასევე თუ კი რამ არის უარყოფითი ყველაფრის შემოსვლელი არის. რომ ამის შემდგომ ეს წყალი აბსოლუტურად სხვა ძალას იძენს, რაც ადამიანთვის არის მაცოცხლებელი და მაცხოვრებელი. დიდი მადლობა მამაზურებს, საინტერესოა. ფურჩიოთ ყველას, რომ სწორად გადაიწერო პირჯვარი, იმიტომ რომ ხშირად მინახავს ტაძრებში არასწორად გადაწერილი პირჯვარი. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა. პირჯვარსაც სწორად გადაიწერო. დიდი მადლობა. შეგახსენოთ, გვესაუბრებოდა ზეუნ ბეთლემის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძრის ბოლსახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი.